გამარჯობა, ეწება გადაცემა გიორგი და მე მისი წამყვანი ვარ გიორგი. დღევანდელი ჩვენი სტუმარია გიორგი მახარა. აი საეჭო კაცი არა და მეორე. აი პარადოქსი რომ მონაწილეობას იღებდა ადრე ნანკაკაოტოზე 72 კგ-იანს რო დასტევდა ხოლმე რა. მსახიობი, ან აჩვენე რა გითხო, აი. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, შენ? ფურდულად. საეჭო კაცი არა და როგორო? საეჭო კაცი არა და მეორე. ხო. არ ხარ ეგ? არა, ხო, იარი. მახარ. ჩემს სტაფს ძალიან მაგრად ევასები და ძმა ხარ, რომ დაგიძახო, ხო არ გეწყინება. არა, დამიძახე. არა ხო? ძმა ხარ. მე აი რომ სანამ მოვიდოდი, ვაფშე ყველა გადაცემა ნახე შენი რა. და ყვერა რომ დაგიძახო ხო არ გაგიტყება. და თუ გაგიტყება, არ დაგიძახე პროსტო. მარტივი იქნება უფრო რა. მოსულა? ნო, დავაი. დავაი. მიდი ყვერა შებერე. ძმა ხარ. გვარიდან ასო ს რატო ამოვაგდე? მასხარას პონჩი? არა, რა მასხარას. სმახარას პონჩი, ანუ სმახარაძე, შენ ხო სმაგევასება. მე ქორიძე. აი ქორიძე რა, მე. აი ნუ წაყლეული ხარ რა მაინც. კიდე ქორიძე არა. რა მნიშვნელობა აქვს რა გვარი ხარ? აუ, შენ რა მაგარი კაცი ხარ, მიდი რაღაცები იხუმრე. შენ რაღაცა წინს მქონი რაღაცებს ვეუბნები და ხო, ეგეთი ფორმატის გადაცემა. არაფერი არ წინს, მე შენ თუ გინდა იხუმრე. აბა, ყველაზე ეგრევე რაღაცა ამჟავდი და გაგიტყდა? ყველა. აი, ჩვენ გადაცემას სპონსორებიც ყავს ზოგადად და ყვერა მეძახე და კი ვანაობ ფულებში. რა მქვია მე? ყვერა. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სპონსორია გვამების გასატანი პარკების კომპანია ფრეკენბოკი. გიორგი, მინდა შენს ყველაზე გამორჩეულ როლზე გესაუბრო. საქართველოში ყველაზე პოპულარულ სერიალში შუა ქალაქში პოროხას როლს ასრულებდი. არ გაგიჭირდა? ვინდო. სხვათა შორის გამიჭირდა, იმიტომ რომ პირველი იყო რა, თან პატარა ვიყავი, სტუდენტი ვიყავი და ნერვიულობდი რა და ერთი ეგ იყო რა. და ვინმეს პროტოტიპი ხო არ ყოფილხარ მანდ? თუ არ იცი პროტოტიპი სიტყვა რას ნიშნავს? აი არა უშავს, შემდეგ კითხვაზე გადავა. სერიალ ტიფლისში უნდა შეგესრულებინა ერთ-ერთი ჟურნალისტის როლი და მინდა გითხრა რომ შესანიშნავად შეასრულე მაქსიმეს როლი. მადლობა, მადლობა. როგორც ვიცით, საკმაოდ მარტივად დაამარცხე ყბაყურა. კიბო იყო ეგ, კიბო. ყბაყურა არ იყო. ალბათ ეგ გონია, ხო? კიბო? ჰა. კიდო ესე GDS-ზე არც ერთი პროექტი არ ჩაგიგდია და რაღაც ფულის სუნი მცემს. Ფულის სუნი მცემს. ესე GDS-ზე არც ერთი პროექტი არ ჩაგიგდია და რამე ფულის თემა იყო? Anu, how egre we, how ra, how egre gaedanik, egre chance sheileba. Well, I got the dihani argatsine bit. I'm a humorous horse. I'm more Ahmaro. Now you dwell from Martin. I'm a minute. Where? Which way? Where? Tam. I quite a sambo. I hold the weather. Haha, the medic that's any comment of Shivara, the Magic Sassati water, that's a minute change. The Russian Gerkosegi said, where I dug the host. Tuna Mojari Romichian. I actually home and make a similar. We got seps dream, are a pet surgery. I guess Argatan, we got seps she, Ramdenat Mokhtobi, Nahot. Oi, სამზარეულო ომებში მონაწილეობას იღებ, როგორც კი ბატონო. მანდაც ფულის თემაა. მანდაც ფულის თემაა, ხო. წინასწარ დაწერილი სცენარია, ხო, მანდაც და იცი რომ ის გამოვარდები და ასე შემდეგ, ხო? ხო, ფინალში ვიჩიტები რა. და ფინალში რა ხდება, რომ მოუყვეს მაყურებელს? შენ ხო ძალიან უყარხარ ყველას. ან მაქსიმალურად ისე რომ მოუყვეს. ეს არის ხო სასაცილო ხა. არ ვიცი ხა ფინალში რა მოხდება, მე რა ვიცი. Mara, I milagevuli guakro finalshi gauchitebi na pulis panchi egmolaqomare. Mets pom tserisadre mara ar tsavedi, იმიტომ რომ დააკეთებ საჭმელს თუ რა პონჩი. საჭმელს არ ვაკეთებ, კონტენტს ვაკეთებ მე. Სად? ნებისმიერ ადგილზე სადაც მე ვარ. მოდიო თუ გინდაო და რაც ქინა ისაკეთეო და მეთქი. 10-დე. ანუ სიტყვა არ მithkoms. ხო. ესეთი ის ჩაგუგდე გიფი. Ჩემი. მიდი ეხა ამ სეზონის მერე. მაშინ თუ არ მივედი ეხა რისთვის. ანუ ის ვარსკვლავური სეზონი აღარ არის. მოკლედ ამ ყველაფრით იმის თქვა მინდოდა რომ ჩემთვის ფული მთავარი არ არის. აბა. მაგრამ ვიღაცებისთვის მთავარი იყო ფული რაღაც ეტაპზე ხალხის დახმარება რო ჭირდებოდა და მე დავავიწყდა რაღაცები. თან ნათქვა მიქონდა რომ ყველა ეთერიდან მადლობას გადავუხდიო ხალხსო. დახმარებისთვისო რა. ხო და შენგანაც რო გადაუხადო შეიძლება მაგრამ. ახლა მე მივიყვანე მაგამდე რომ მადლობა გითხრათ. მე გასაგებია რომ აგროვებდი და აგებდი მე იმპულს, მაგრამ ხალხი ხიდან მეხმარა და მადლობა აქედანაც ყველას აბსოლუტურად უდიდესი. აჰა, თაი როგორი აი ესეთი აღფრთოვანებული მადლობა გადაგიხადათ. ხედავთ რა როგორ ნერვიულობს თქვენზე და როგორ აი დიდი მადლობა ყველას და რა თქვენ რო არა ალბათ არაფერი არ იქნება. ნუ მიკნინებ ყველაფერს რა. საერთოდ რა ნუ გიკნინებ შემოგევლი რა. მეთქი სხვა რაღაცა. გაგზელე ეს კითხვები. გავაგრძელებ. თეატრში რას აკეთებ? არაფერს. ესა. უნდა მეკითხა. ფეხბურთელები მენისკის გამო ანებენ ხოლმე თამაშს თავს. შენ გავადბურთელი იყავი და მან როგორ ხდება? უბრალოდ თამაშის აზრზე არ იყავი და მაგიტო შეეშვი? თეატრალურში ვაბარებდი სამსახიობოზე და ან ალათბურთი უნდა გამაგრძელებინა, ან მსახიობი უნდა გამختارიყავი და არც ერთი არ გამოვიდა, ხო? არა უშავს, ბევრია ეგეთი. ალათბურთელი მსახიობი გამოვედი. ყვერა. ოი. ეგრე არ უნდა. ყვერა. კაი. როგორც ვიცი, ბოქსი მაგრად გევასება, ხო? კი. ხო და მე ვხედავდი იმისა, რომ ჩვენი გადაცემა საკმაოდ კაცნოძული გადაცემა გვინდა. ეს ბოქსი შენ გადმოგცეთ. The box. და ეს ყველაფერი არ არის, შეგიძლია გახსნა. და არ დაკმაყოფილდე ამ ყველაფრით და ამოიღო კიდევ ერთი the box. ხო და შეგიძლია ბევრ რაღაცაში გამოიყენო ხოლმე და ასე შემდეგ. და დადე იქ და მე გადაცემის ბოლოს შეულებივად. კაი. აიღებ სახში და კაი. ჩვენი შემდეგი კითხვა გვინდა დაგისვათ იმენა ბოქსთან დაკავშირებით. ბოქსი ხო გაჩუქეთ? და ეხლა მინდა რომ ბოქსზე გკითხო რაღაც რა. ზივარას ვიხევი გამოფლიანდი იმენა, რაღაც ხუმრობები მიწერია, რაზეც იდეაში ჩემზე უნდა გაგეცინათ და ვიღაცის ხუმრობებზე ვიღაცის რა, შენთან ბოდიში ეხა ისე გამოდის და რაღაც, მაგრამ ამის ხუმრობებზე გახართ და კოდებით სიცილით იმენა რა. იქით იხეოდი ეხა და ჩემ ერთ ხუმრობაზეც კი არ გაგხიმები. რა ეს ესეთ კაპუარი წამოდით ვაფშე და რაღაც ჩვენ რო გავაკეთოთ არ გინდა გადაცემა, ეს რეებს იბოღმება ესეთ. ერთი წამი ეხლა კარგად მომისმინეთ ორი. გესმის? ეხლა რომელიმე მიტრიალდებით იმისკენ და ან ხმას თუ გასცემთ ჩვენს შორის და ვაფშე ყველას შორის ყველაფერი დამთავრდება რა და არც ეს გადაცემა აღარ იქნება. გაიგე? აი მე. მაგარი კაცია და რა მქონდა მაგრამ ვიცინე მართლა შენ მადაობ. ბიჭო, ნუ გაუტრაგებ ამაც მეორე, თორე დაგასახიჩრებ იმენა რა. სვეჩი გეუნები. არ ვიცინე. ლეზემ გიბია.